მივედით და მოვედი. ეს ორ შაბათია, რაღაც ვიტყვი, მე აღარაფერს აი ჩვენ მორაგვეებს უნდა მიულოცო კიდევ ერთხელ დიდი გამარჯვება და All Blacks-ის საიტზე, ვებგვერდზე დაიდო დიდი სტატია. ჩვენ ნაკრებს მიეძღვნა, ანუ ეს ნიშნავს რას, რომ ჩვენ უკვე ძალიან სხვაგან წავედით რა და სუმალი ალბათ კარგი მიმართულებით. 6-ერი ასობრელია და 6-ერის ჩემპიონატში შეიძლება მოხდე და გახდეს 7 ან 8 თუ რაც იქნება, ყოველ შემთხვევაში ძალიან დიდი ცელი სტატია ჩვენსადმი მიზღვნილი. დღეს სპორტაიმსაც დავანონსებ ღამის ეთერის სპორტაიმი იქნება ჩვენი მორაგბეები იქნებიან ჩვენთან სტუმრად და ასევე იუდით ბოლგარია ჩამოსული და რასაკვირველია იუდით ჟუჟა. იუდით ბოლგარი, რომელიც იქნება ჩვენი სტუმარი ბატონ ზურაბ აზმაიფარაშვილთან, რომელიც ჭადრაკის საერთაშორისო ფედერაციის პრეზიდენტობისთვის იწყებს ბრძოლას. აი ესეთი ამბები. 40 წელი შეუსრულა საჭადრაკო დაფასთან. ოჩახ და მე კიდე მომეწონა ჭიქა ძალიან და დიმიტრი მითხრა რომ ეს არის ჩვენი მორაგბეების ეს არის ჩვენი მორაგბეების ნაკრებს ჩემი ჭიქა. მინდა უთხრა ყველა მათგანს, ყველა იმ ადამიანს მადლობა, ვინც ზოგადად იბრძვის ხოლმე ამ გამარჯვებისთვის, იმიტომ რომ ვიცი ძალიან ბევრი ესეთი ადამიანი რომელიც ვერ მოხვდა სტადიონზე, იმიტომ რომ სხვა ხალხი იყო და ფიზიკურად 27000 ესწრებოდა და ამასაც აქვს ხაზი გასმული საერთაშორისო კავშირის საიტზეც ვებგვერდზე. არ მაგარია მაგარი იყო. მეც მინდა მადლობა უთხრა და კიდე მადლობა მინდა უთხრა ჩვენ დღევანდელი პირველი ბლოკის სტუმარს, იმიტომ რომ მადლობა მას შემდეგ უთხრათ, რაც ყველაფერს გვეტყვის. ხო, მოუწევს ახლა ძალიან ბევრ შეკითხვაზე პასუხის გაცემა და პირველ რიგში ამაში უნდა გაგვერკვიოს იცვლება მართვის მოწმობა თუ უფრო ნაკლებად ტკივნეული პროცედურებით შეგვიძლია. კითხვა იყო ის რომ ახლა მოგვიწევს თუ არა მართვის მოწმობის გამოცდის ჩაბარება, ის რომ ფასიანია თუ არა მართვის მოწმობის გამოცვლა და ასე შემდეგ. ბევრი მითქმა-მოთქმა იყო. ამასთან დაკავშირებით. შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორი ბატონი ოთარ დანელი არის ჩვენთან სტუმრად. ბატონო ოთარ, მოგძანდით. დიდი მადლობა რომ მოგზაურეთ ჩვენ დაგისვათ სრულიად საქართველოს სახელით კითხებს. ბატონო ოთარ, აი თქვენი საჩუქარი იქ საპატიო დაფაზეა. დაბძანე ნიშანი. დღეს ხედავ უსაჩუქროდ მოსულ ხართ, მაგრამ არა უშავს. ცოტა დაუგეგმავი იყო ესე. უცებ მოგიწიათ მოსვლა, შემდეგ მოსვლაზე ორი საჩუქრით მოსვლა. შესაძლებელია, ხო, დაუგეგმავობასთან რომ მივაბათ ასე ვთქვათ. შეიძლება არც გეგმავ იმას რომ გაქეს მოწმობა გონია რომ არაფერი არ გამუქრება არასდროს. ხო და დავგეგმოთ გამოცვლა თუ რა ხდება. პრინციპში ეგრეც არის, არაფერი როგორც გადავეკითხე და გავერკვე. აბსოლუტურად. მე მესმის და ძალიან კარგია, მინდა პირველ რიგში მადლობა გადაგიხადოთ მოწვევისთვის, თქვენ ძალიან კარგი გრძნობა გაქვთ ესე ვთქვათ, საზოგადოებრივი ნებათაღელვის. იმიტომ რომ ყოველთვის რაღაცა სწორად არჩევთ ხოლმე ეს ვთქვათ საკითხებს და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ალბათ თქვენი რეიტინგიც აქედან გამომდინარე რომ ესეთი კარგად დაიწყო შაბათი. საჩუქრის თემა გაბაგდა. საჩუქარი. ხო, არაფერი არ გემუქრებათ. ნამდვილად მე თვალსაჩინოებისთვის წამოვიღე. უფრო კარგად რომ ავხსნათ ესე ვთქვათ. რაზე გვაქვს საუბარი. ეს არის ორი, ერთი კამერისთვის ეს აი მოაბრუნებ და ავიღებ. აი მე მოაბრუნებ თქვენ. მე თქვენ აგიხსნით და თქვენ. რო ახსნას ბარემ ჩანდეს ჯობია რომ იქ კი ბატონო, ანუ როგორც ხედავთ ზევით მოცემულია მართვის მოწმობები, რომელიც გაცემულია 2006 წლამდე. 2006 წლის 1 აპრილამდე. აი ეს ზემოთ. ანუ ეს არის აი საბჭოთა კავშირის დადგენილი. მე რაღაც შუალედური საქართველოს პერიოდის. მე არის უკვე პირველი ერთყდიანი ესე ვთქვათ მყარი ყდით რომელიც ეს ავიარეთ ეს ყველაფერი. ეს იყო, კი, შემდეგ იყო ASTD. აი ეს ASTD. აი ხვედები უკვე არის 2006 წლის 1 აპრილის შემდეგ გაცემულები. აი ეს მაქვს მეც პირადად. დაბლა ესენი მაქვს. დემონსტრაციულად არ შეცვალე. ხო ნინო. რომელი წლები რა თქვით? აი ზედა რომელიც არის ამათ ვადავთ 2018 წლამდე. 18 წლამდე მშვიდად იყო. არა, როდის ავიღეს ეგ? 2006-მდე გაგაგებ. 6-მდე ნებისმიერ შემთხვევაში. მე უნდა დაიწყო. ესე იგი როდის დავიბადე? ანუ მეც ეს მოწმობა მაქვს არ შემეცნო, იმიტომ რომ ესენი ქვევით რომელიც არის მოქმედებს 2028 წლამდე. ესე იგი მეც ეს მაქვს. ჩვეულებრივად არაფერი არანაირი ღონისძიების გატარება არავის არ უწევს. კარგით, მოვიდა 2028. კაი, 18 მოვიდა, ჩემი მე აი 18 მოვიდა. 18 მოვიდა, მიბრძანდებით მეიდან ჯანმრთელობის ცნობას. 18-მდე საერთოდ არაფერს არ ვაკეთებ. მე მეგონა იქა. აბა რატო არის ესეთი პანიკა? დეზინფორმაცია იყო. სოციალურ ქსელში ესე ვთქვათ არასწორად გავრცელდა ინდივიდუალური
ოფიციალური ინფორმაციები ეს არის რაღაც შეგნებულად და მიუხედავად ამისა ბატონო, იცით რატომ? თუ 18-მდე მაქვს და დღეს რატომ მაწვდით ამ ინფორმაციას თქო? კომუნიკაცია, ჯანსაღი კომუნიკაცია. მე ამას ესე ანუ ჩვენ გვინდა რომ ხალხმა იცოდეს რასთან აქვს საქმე. ჩვენ გვინდა რომ თადარიგი დაიჭიროს ყველამ. იქნებ მას უნდა რომ პირობითად ის ერთი წელიც კი რაც ხოვებას იძლევა ხო დღეიდან დავუშვათ. შეიძლება მივიდეს და შეცვალოს დღეს გადაიხადოს ის შეცვლის 15 ლარი პირობითად რაც მოწმობის დამზადება ჩდება. და უნდა რომ გაუგზავნოს ახლიდან დაეწყოს ათვლა. ქართველები ხო იცი როგორი ხალხი ვართ 2017-ში რო გეთქვა ვერ გითხარით ცოტა ადრეო იყო. ჩვენ გვინდა რომ იყოს გამჭვირვალე კომუნიკაცია. მაგრამ იცით რა მოდით კიდე ერთხელ დავამშვიდოთ იმიტომ რომ ჩემს გარშემო და ალბათ თქვენც იცით ძალიან ისეთი მღელვარება არის და დავაწყნაროთ ყველა ვისაც აქვს მართვის მოწმობა აი ასეთი სახის რომ აი ესეთი სახის მართვის მოწმობა ვისაც გაქვთ 2018 წლამდე იძინეთ 7-დან. გამეორება წოდნის დედა. ხო, იძინეთ 7-დან. აი ესეთი უკვე აღარავის აღარ აქვს ფაქტია ხო ეს ორი ვარიანტი. როგორ არა აქვთ არის ისინი. აბა ამათ როდემდე აქვს თქვა. იგივეა 2018-ამდე ზევით რომელიც არის ანუ ნახეთ ესეც ხო 2006 წლის 1 აპრილამდე გაცემული. ანუ ყველა ის მართვის მოწმობა რომელიც გაცემულია 2006 წლის 1 აპრილამდე ჩვეულებრივად 2018 წლამდე მოხდა. გასაგებია. და რაც შეეხება დაბლა მე 2011-ში ავიღე ეს რაღაც სულ 3 წუთში მომსახურეობა და იქვე ფოტო ყველაფერი ძალიან კომფორტულად და აი ესეთი არის 28 წლამდე. თუ მივახცე 28 წლამდე მე შეუცვლება რა ამაზე წნარად ხარ და ამ ის სერიალშია პრობლემები. მოდი ხა ეს კარგად დავსვა რაც მე გამიგია ჯანმრთელობის ცნობა. თვითონ ესეც გამიგია რომ ძალიან გართულდება ეს შემოწმება ჯანმრთელობის რა ცნობაზე ელაპარაკე. პირიქით, მოდი მე უფრო მეცაც გეტყვით ამ მიმართულებითაც ჩვენ ეს არის ნაბიჯი ესე ვთქვათ ვითარდები და ვხვეწავთ ხო ამ პროცედურებს. დღეს არის ფორმა ასე, ანუ როდესაც ექიმთან მიდის ადამიანი, ეკითხებიან რისთვის გინდათ, სად უნდა წარადგინოთ და როდესაც ეუბნებიან რომ უნდა მართვის მოწმობისთვის, ის იღებს იმ კონსულტაციის, რა თქმა უნდა, იქ არის დალტონიზმი, იქ ნეიროპათოლოგია და ასე შემდეგ ბევრი რამე მოწმდება. ეგრეთ წოდებული ფსიქო. ეგრეთ წოდებული ფსიქო, კი ბატონო, მაგრამ პირიქით ჩვენ არ გამოვიცოთ რომ გადაიხედოს და თუ იქნება შესაძლებელი, მხოლოდ ის მინიმალური მოთხოვნები, არა ის სტანდარტული, რა თქმა უნდა. ანუ ხედველობა ანუ გაიოლდეს პირიქით და არა გართულდეს ხო? სამომავლოდ კი ახლა დღეს უბრალოდ ჩვენ გვაქვს პრაქტიკაში ფორმა 100 ეგრეთ წოდებული და ამიტომ ახლა ახალ ველოსიპედს ვერ მოვიგონებ მაგრამ სადაც შეგვეძლება პრობლემა ხო მიუხედავად ამისა ჩვენ მაინც მუშაობთ რომ თუ სადმე ხო შემსუბუქება შეიძლება მაქსიმალურად სამომავლოდ ამას ყველაფერს გავითვალისწინებთ ამოვწურეთ მართვის მოწმობა თუ არა? არა ბატონოთარ, რა ხარ გეგმავთ ასაკობრივი ზღვრების, ასე ვთქვათ, შეცვლას ან შეზღუდვას ან გაზდას? ისევ და ისევ მივდივართ, ესე ვთქვათ, ჯანმრთელობის ცნობასთან. ეხლა ჩვენ რო კავშირი კარგად დავინახოთ, ეს არ გახლავთ ჯანმრთელობა. კავშირს კარგად დავინახავთ. ეს არ გახლავთ მართვის მოწმობის ვადიანობა. ეს გახლავთ ჯანმრთელობის ცნობის ვადიანობა, რომელიც შესაბამისად მოდის მართვის მოწმობის. ანუ მე თუ ვარ 80 წლის და ვარ მაგარ ჯანზე, ყველაფერს ვაკმაყოფილებ, ზიო. შეიძლება 25 წლისაზე კარგად ატარებდე. 15 წლის ვარ და მაგარ ჯანზე ვარ? 15 არა. 15, ნუ რაგინა, ნინო. არა, ნუ თუ ასაკია, მე სხვა შორს მაღალასაც კითხულობდი, მაგრამ დაბალ ასაკსაც ხო აქვს თავის ზღვარი ხო, საიდე როდიდან შეიძლება? 18 წელი. 18-დან არის, მაგრამ 18-დან. არა, მე მივესალმები, სულაც არ უნდა 15 წლის ბიჭები საჭიროა. ცოტა გონდა რომ მოდიხარ, მაშინ ხაი. სპეციფიურ ქვეყნებს აქვს ეს კანონები, სადაც 14-15 წლისაზე იძლევიან ამერიკაში, სადაც საერთოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტი არ არის და საჭიროა თავისი ავტომობილით გადაადგილდეს, მაგრამ ჩვენ ახლა ეგ პრობლემა. ნუ კონკრეტულ რეგიონებზე ეგ შტატებზე ლაპარაკია. ძალიან დიდი დისტანციების დაფარვა უწევს და ამიტომ სპეციფიკიდან გამომდინარე. ახლა პროდიუსერმა მითხრა რომ ბევრი შეკითხვა კიდე ავტომატიკასთან და მექანიკასთან და ჩაბარება გამიჯნა ვთქვათ. ეს მოწმობასთან არ არის კავშირში, ხო? მართვის მოწმობის აღებასთან არის კავშირში. შეგიძლიათ ჩააბარო ორივენაირად, ხო? ოღონდ სანამ მივალთ, მირჩენია რომ ჩავხუროთ მაშინ. ხო, თანამდებობები მიუყვეთ, რატომ აქ იმდენი კითხვები იქნება, ვერ მოერევა. მე მაყურებელსაც აინტერესებს, ხო? კაფეოდ რა უხსნათ? ჯანმრთელობის ცნობა, არანაირი გამოცდები არ გვექნება ჩასაბარებელი, არც თეორიული, არც პრაქტიკული. არც თეორიული, არც პრაქტიკული. მხოლოდ აი ვადის ამოწურვის შემდეგ მიიტანთ ცნობას და ჩვეულებრივად იღებთ ახალ მოწმობას 15 წლის. ან მანდ არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი თუ ექიმმა ჩანაწერი გააკეთა, რომ რაღაც ან დაავადება ისეთი რომელიც საჭიროებს პერმანენტულ ზედამხედველობას შეიძლება ეს ვადა გადაიხედოს, მაგრამ იქნება ექიმის რეკომენდაციიდან გამომდინარე. რაც შეეხება ახალ მართვის მოწმობებს.
სადაც როგორც ჩანს ეს მის კომუნიკაცია, ესე ვთქვათ, დაიბადა, ეს იყო რომ ვინც აიღებს მართვის მოწმობას ბუნებრივია, მან უნდა წარმოადგინოს ჯანმრთელობის ცნობა. ეგ არის და ეგ. სხვა არაფერი პრინციპში არ მოხდარა და მეცაც გეტყვით, ეს პრაქტიკა ჩვენ მქონდა, მაგრამ შედარებით იშვიათ შემთხვევაში, ანუ ყოველ მეორე ან მესამე კანდიდატზე შეიძლება მოგვეთხოვა ისედაც რომ მოეტანა თუ იქ რაღაც ესე ვთქვათ ან დალტონიზმის პრობლემა იყო ან იქ არის ხედვა და არის აღქმა არის ხო რომელსაც ხო ეს ნიუანსები არის რაც ისედაც თვალსაჩინო იყო ხოლმე და ვთხოვდით რომ წარმოედგინა ცნობა ანუ ეს პრაქტიკა არ ინერგება ნულიდან უბრალოდ ხდება სავალდებულო. ანუ იცით მე როგორ ვაბარებდი ესე მახსოვს რომ არ იყო აუცილებელი ჯანმრთელობის ცნობა ეგრეთ წოდებული ფსიქო თუ შენ ჩააბარებდი ეგრეთ წოდებულ ფერების ტესტს. დალტონიზმის ტესტს რომელიც ასევე იმავე კომპიუტერთან ჯდები სადაც თეორიულ გამოცდას აბარებ და ეს დალტონიზმის ტესტი არის რაღაც 5 თუ 6 შეკითხვიანი ზუსტად არ მახსოვს და ავტომატურად შენ იქვე კომპიუტერშივე გეძლევა იმის უფლება რომ გააგრძელო და გადახვიდე თეორიულ გამოცდაზე. კი, კარგია რომ გააქვთ ეს გამოცდილება, ვინც ამას ვერ აბარებდა, იმას ვთხოვდით რომ წარმოედგინა. გასაგები. თუ არა და შეგიძლიათ რომ პირდაპირ ფსიქოთერაპევტი ბრძანდეთ და ამ ტესტის ჩაბარება იქ აღარ მოგიწევთ. კი, რა თქმა უნდა. აღარ არის დასადაც არ მივიდა და დაელოდა თქვენი მართვის მოწმობის ვადის ამოწურვა. ეგ ყველაზე კარგი გამოსავალია ალბათ. ესეთი კითხვაც იბადება. აი დალტონიზმზე თქვა შეზღუდვა ხო იცი რომ თანმიმდევრობა თქვა რომელი ნატურა როგორ ინთება. ხო, მარტო მაგისტრის ხო არ არის. კიდე სხვა რაღაცა ხო და ესეც რომ კი, არის შეიძლება იყოს ნიშნების აგზაო, რომელიც ფონიც ვერ აღიქვას. ფერი ვერ აღიქვას. ხო, არა, ლოგიკური ხარ, ის კი უნდა იყოს მინიმუმდე დაყვანილი, როცა საჭეს მართავ. აი ხო კიდე ერთხელ განმარტოთ რომ გამოცდის ჩაბარება არ არის სავალდებულო არც ერთ შემთხვევაში არც გამოცვლის შემთხვევაში გამოცვლისას გულისხმობ რასაც ვადა გაუვა რომელსაც ვადა გაუვა და თუ საერთოდ არ გაქვთ მოწმობა აღებული არასოდეს არც 2006 წლამდე და არც მას მერე და ახლა გადაწყვეტეთ რომ მართვის მოწმობა აწყო მაშინ ჩვეულებრივად გამოცდას აბარებთ მაგრამ თუ რამე სახის ბეჭდური მოწმობა გაქვთ მაშინ არანაირი გამოცდა არ ბარდება კაფიოც ეხლა თქვენ თქვით იგივე არა შეიძლება მაყურებელი ეხლა შემოგვიერთდა და დააინტერესდა და კიდევ ერთხელ შეგვიძლია ვთქვათ ანუ ნებისმიერი მართვის მოწმობა რომელიც ზედა ხაზზე არის ანუ 2006 წლის 1 აპრილამდე გაცემული ჩვეულებრივად მოქმედებს ანუ არც ერთი ეს მართვის მოწმობა რომელიც წარმოდგენილია სურათზე შესაძლებელი არ არის ისინი ავტომატური პროლონგაციის წესით მოქმედებენ 2018 წლამდე ზედა რიგში მყოფი მართვის მოწმობები და ქვედა მართვის მოწმობები 2028 წლამდე. შესაბამისად, არანაირი, ესე ვთქვათ, არც გამოცდაზე საუბარი არ არის. საერთოდ არაფერზე საუბარი არ არის. აბსოლუტურად არაფერზე საუბარი არ არის. კონდექს საუბარი არ არის. ბატონო, ჩამორთმეულ მოწმობაზე ვთქვათ რა, რომელსაც ვადა გაზდის ვთქვათ 1 წლის შემდეგ. აი ეს ხალხი როგორ იღებს? გააჩნია რაზე ჩამოერთვათ. ხო. ხო, თუ ეს კავშირი იყო პათოლოგია. აი დაკარგულის აღდგენა ვთქვათ. დაკარგულის აღდგენა თუ ეხლა ვიღაცამ დაკარგა და უნდა აღადგინოს, რა თქმა უნდა, ახალი წესით, იმიტომ რომ 2014 წლის 1 მარტს ამოქმედა ეს კანონი შესაბამისად. ახალი წესით, ანუ გახსნათ ფრთხილები, მხოლოდ ჯანმრთელობის ცნობა და რაღაცა გადასახადი. მხოლოდ ჯანმრთელობის ცნობა. და მართვის მოწმობის თვითღირებულება რაც არის, ხო, 15 ლარი. არანაირი გამოცდა. არანაირი გამოცდა და უფრო მეტიც, ვინც აიღო 1 მარტის შემდეგ და მიიტანა ეს უფრო ჯანმრთელობის ცნობა, თუ 6 თვეზე ადრე ან დაკარგა, ან აღდგენა, ან შეცვლა უნდა ის ჯანმრთელობის ცნობა ისედაც მოქმედებს. და 6 თვის შემდეგ უკვე ხელახლა უნდა წავიდა. ახლა მეგონი ძალიან კარგად არის საქმე და არაფერს ანერვება არ არის. ეხლა სანამ გავაკეთებდით ამას. არა, ხო იმიტომ რომ თან ჩვენთან რა თქმა უნდა, უყარს რა, ვერს ყავს. მინდა რომ გადავიდეთ ჩვენ თქვენი წინა სტუმრობის დროს საუბრობდით ტექ დათვალიერებაზე. და მე ესეც არ ვიცოდი რომ ტექ დათვალიერების ასე ვთქვათ, შედეგი უნდა ასახულიყო სანომრე ნიშნებზე. ესეა? შედეგი არა. ფირნიშზეა საუბარი. ფირნიშზე. ხო, არის აგვიხსენეთ როგორ ხდება? ეხლა მე მოგახსენებთ, ანუ ნომრებზე გადავიდეთ უკვე თუ კიდევ გაქვთ სათქმელი? არა, ანუ ტექ დათვალიერებაზე თუ ნომრებზე. ნახეთ როგორი თემაა ჩვენ. თანმიმდევრობა თქვენთან განსაზღვრა. პრობლემა არ არის, ხო, თქვენთვის როგორც კომფორტული იქნება. ანუ ნახეთ ალბათ ჩვენი ახალი სანომრე ნიშნის დიზაინები, ძალიან ბევრი ისე ვთქვათ, გაუმჯობესებული ელემენტია წარმოდგენილი უკვე. პლუს დიზაინითაც ძალიან ესე სიმპათიურია და ჩემს 123 ციფრს ვერ ვიმახსოვრებ და იმ ნომერს ნამდვილად ვეღარ ესე გონია. აი ჩანს ხო ახალი ფილმი. შენიებია. და თქვენ გახსოვთ ალბათ მანქანებს ჰქონდათ ესე იგი საქარე მინაზე ფირნიში ტექ დათვალიერების.
ერთადერთი რაც ახმადი იყო გახდათ ის რომ შეეძლოთ ფერის მიხედვით მიმხდარიყვნენ რომელ წელს იყო ის კონკრეტული ტექ დათვალიერება გავლილი. ამ შემთხვევაში საუბარია საერთაშორისო პრაქტიკის გაზიარებაზე, რომელიც არის სანომრე ნიშანზე დატანილი და კონკრეტულად ნებისმიერ პატრულის თანამშრომელს პირობითად საგზაოზე დამხედველს ვინც არ უნდა იყოს, შეუძლია კონკრეტულად აღიქვას გაცემის თარიღი და მისი შეცვლის თარიღი, ანუ იქ არის ძალიან მარტივი საათის მექანიზმი და წარმოიდგინეთ როგორც საათის ისრებია, ისე იმ თვეების მიხედვით 12 თვე, 12 საათი გაცემის თარიღს, ესე ვთქვათ, გამუქებულია ფირნიშზე და ძალიან თვალსაჩინოა, როდესაც ხედავთ ავტომობილის სანომრე ნიშანს. ორივე წინაზე, უკანაზე, ორივე. მარტო უკან, წინ არა. იმიტომ რომ წინ ზიანდება კენჭები, ასე ვთქვათ, ზემოქმედების ქვეშ და ამიტომ დიდხანს ვერ ძლევს როგორც. რა ჩანს? ზედმეტ შემოწმებას აღარ საჭიროებს. აღარ საჭიროებს, დიახ. ის აუცილებელი იქნება, მაშინ, როდესაც უკვე ტექ დათვალიერების მანამდე გავითვალისწინეთ თავითვე. მანამდე სანომრე ნიშნებსაც არაფერი არ არის. სანომრე ნიშნებს რაც შეეხება მაშინ მაგასაც მოგახსენებთ, რომ სანომრე ნიშნები ჩვენ შემოდგომაზე გეგმავთ უკვე ახლებს. ამას აქვს ძალიან ბევრი ახალი დამცავი ელემენტი, შრეებს შორის, ესე ვთქვათ, ლაზერული პრინტის მექანიზმები, დამცავი ჰოლოგრამები, ანუ ამის ესე ვთქვათ, ფალსიფიცირება პრაქტიკულად შეიძლება ითქვას ეს არის მიზეზი რატომაც გახდა საჭირო? არა, მიზეზი არ არის ეს, მიზეზი გახდათ ის, რომ ჩვენ მომწოდებელთან ხელშეკრულებას გასულ წელს დაუმთავრდა ვადა, იწურებოდა მარაგი, შესაბამისად უკვე დასაგეგმი იყო ახალი ტენდერი და ევროპული ძალიან ბევრი რაიმე შევცვალეთ. ეს მხოლოდ დიზაინია, რასაც საზოგადოება აღიქვამს. მაგრამ აი მეტალი შეიცვალა, ფასი თუ იზრდება მომხმარებლისთვის არა. მომხმარებლისთვის სააგენტოსთვის ოდნავ რა თქმა უნდა იზრდება, იმიტომ რომ დამცავი მექანიზმები და მომხმარებლის ინტერესთან გამომდინარე მომხმარებლისთვის არც ერთი თეთრი ფასი არ იწვევს. აბსოლუტურად. კიდევ ერთხელ რომ ვთქვათ, ვისაც ძველი სანომრე ნიშნები აქვს, იმას როდის უწევს ამის შესახებ? 2030 წელს. 2030 წელს. აკეთა ფლანგი კარგად. არა, იცი რა, მე ვიცი რომ მეორე შეცვლის, იმიტომ რომ ბუნებრივია ხა ისა დაწუნებული ვარ, რომ ძალიან ბევრი ძალიან მალე შეცვლის. შენი სახელი არ ეწერა. არსებულ ნომერში ფული აქვს გადახდილი, ხა არ უნდა შეცვლა. გუ ანუცუი, ანუ გვანიკნები. რაი, მე არც მიფიქრე დაიწყება ხა ასოების. ასოების რატო მილიონ რაღაც გადათამაშება შეგიძლია და ელემენტალურ სახალისოა თორე ხა. სახალისოც არა ფასიანიც ეს შენი სურვილის მიხედვით. 2020 წლამდე რაღაცას მოვაგროვებთ. ფასიანები იქნება იგივე პრინციპით, იგივე ლოგიკით და იგივე ალგორითმით. როგორც იყო და თუ ვინმეს ჰქონდა პირობითად 200 ლარიანი, მას შეუძლია გადაცვალოს იგივე 200 ლარის ღირებულების ახალ სანომრე ნიშანში. გასაგები. ანუ ისე რომ 200 ლარს ხელახლა არ იხდის. ჩვეულებრივად იგივე ფასიანში შეუძლია. აი მანქანის მოგზაურობა უცხოეთში, რამე სulis ეს ნომერი ვთქვათ. უცხოეთში მივდივარ ევროპაში. აი ფირნიშიანი უკვე ცვლის, იმიტომ რომ ცვლის, კარგ სასიკეთო ჩემთვის. რა თქმა უნდა, უკვე ჩათვალეთ, რომ ესე ვთქვათ, სრულფასოვანი მანქანა იქნება ევროპულ გზებზე. ეს ყოველ შემთხვევაში კითხვები იბადება. რა გაგახსენე? არა, რატომღაც უცბად ვიფიქრე, აი ეს ძველი მართვის მოწმობები მოქმედებს თუ არა საქართველოს ფარგლებს გარეთ. იგივეა როგორც ქართული. ანუ აბსოლუტურად არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რომელი მართვის მოწმობა. ანუ რომ გამაჩერონ ამ მართვის მოწმობით სადღაც დასალიერში, მაინც ითვლება რომ მაქვს მართვის მოწმობა. თუ ის ქვეყანა ზოგადად ქართულ მართვის მოწმობას აღიარებს. თუ აღიარეს, ხო. იმიტომ რომ ჩვენთან ბევრი რამეა დასახვეწი, ჩვენ ცოტა თვითკრიტიკაც არ გვაწყენს. და ცოტა უნდა მივუახლოვდეთ კიდევ უფრო იმ რა გვაკლია იმისათვის რომ აღიაროს. პირობითად ქუჩაში ჩაბარება, ანუ ქალაქში მართვის ძალიან კარგი რაღაც გაგვახსენეთ. მაგალითისთვის, თუმცა ბევრი ნიუანსია. როდის გახდება ეს სწავლება, ვთქვათ, პრაქტიკა, ტარების რეალობასთან მიახლოებული? არა იმ რაღაცა საცირკო ატრაქციონი, რომელიც ახლა ცარიელ და მოტიტვლებულ ადგილას ბარდება, არამედ რეალობასთან მიახლოებული ქუჩის პირობებში. წლის ბოლომდე ვგეგმავთ, რომ უკვე დავნერგავთ ამ პროექტს, იმიტომ რომ ძალიან კომპლექსურია. ანუ ეს იგივე ინსტრუქტორზე აღარ არის აქ საუბარი, უკვე სხვა დონის ინსტრუქტორი ჭირდება, გამოცდელი სხვანაირი უნდა იყოს, ანუ მთელი რიგი საკითხებია, მარშრუტებია სწორად შესარჩევი კომპონენტებით, ქალაქები, საფრთხეებაც დასაცავებით, რომ იქ რამდენი ურტყავს ხო იმ ბოზებს და ეხლა ქალაქში რო ეგ მინიმუმ უნდა დაიყვანო ეგ რისკი, ეხლა გამოსთვის დროს ხო ეჯახებიან იმ რა თქმა უნდა. პირობითი იჭრებიან ხო? იჭრებიან გამოსტაში და ქალაქში მაგრისკის ცოტა განზელია. ჩაიჭრებიან ქალაქში უარესად დაწყო. ხო, მაგრამ ქალაქამდე ვერ გავა თუ იქ მინიმუმს არ ჩააბარებს ბუნებრივი ხა. ესე საშიშად გარეთ ვერ გავა. ეხა ეგეთმა რო ვაგარკას. ეს რაღაცა ფიქრობს რომ დაემატება გარკვეული გამოცდა, ხო? რომ ზად იყოს ჩვენი მაყურებელი.
ჩვენ ამაზე ხშირად ვთქვით, ანუ გავაჟღერეთ უკვე რამდენჯერმე რომ გეგმავთ, მაგრამ ვადებზე იმიტომ არ ვსაუბრობ, გვინდა რომ წლის ბოლომდე გავაკეთოთ და არ გვინდა რომ რაღაც მოლოდინი შევქმნა და მე ვერ დავაკმაყოფილოთ, თუმცა ეს ჩვენი ერთ-ერთი მაღალი პრიორიტეტია მიმდინარე წელს. და თქვენ როგორ ფიქრობთ ეს უსაფრთხოებას ქალაქში გაუმჯობესებს ზოგადად? ცხოვრების თვალსაზრისით. შედარება არ იქნება ჩემი აზრით. ანუ დღეს რაც არის, ესეც მიღწევაა ხო მაგაზეთ შევთანხმდით. თქვენ გახსოვთ რა იყო, როგორ ხდებოდა. შესაბამისად დღეს ის პრაქტიკა რაც საქართველოს აქვს, მერწმუნეთ ჩამოდიან ლამის ექსკურსიები მოაწყონ ჩვენთან და გადიან ამ მთელ ციკლს, იმიტომ რომ მართლა ბევრგან გვინახავს და ანალოგი იშვიათია. ზოგიერთ ადგილები არ მოწონს, მაგარადი რომ ხაზ შეეხები და ჯარიმა რომ მაგდეს, ცოტა ზოგიერთ ადგილები ისეთია. ხანდახან გამოუვალი მდგომარეობა. სად, ანუ გზაზე? ხო, მაგას მე ხო მომსახურების აგენტო არა. ეს სხვა თემაა. ხო, მაგრამ ექსკურსიაზე ქართული ტარების სანახავადაც ჩამოდიან უცხოელებისთვის ესეც და ეგ არ მოიშლება. ეგ არ მოიშლება. თუმცა ბევრი ქვეყანა გამოირჩევა და იშვიათია სხვათა შორის ქვეყნები, სადაც იდეალურად დადიან. ძალიან ცოტა ქვეყანაა, მათ შორის ბევრი ესე ვთქვათ ევროპული ქვეყანაც ცოტა ჩვენთან დაახლოებულად მოძრაობს, ასე რომ. ბატონო, უნდა დავასრულო და ეხლა კიდევ ერთხელ რა ესე შევაჯამოთ და კიდევ ერთხელ დავამშვიდობოთ. ბატონო ჩვენ ძალიან დასწრებული ვარ ზემლეთადაც მოგონი რა. ანუ ჩვენ ეხლა არ ჩაგერებით არც ერთი. მოდით ესე იმას აქვთ მაშინ ვინც ახალ გამოცდას აბარებს ბუნებრივია უნდა წარმოადგინოს ჯანმრთელობის დამადასტურებელი ცნობა ვისაც აქვს მოქმედი მართვის მოწმობა მოქმედია ყველა მართვის მოწმობა რომელიც აქვს შესაბამისად არის მხოლოდ ერთი განსხვავება მათი მოქმედების ვადა ანუ თუ გაცემული იყო მართვის მოწმობა კიდევ ერთხელ ალბათ ესე ჯობია თუ გაცემული იყო მართვის მოწმობა 2006 წლის 1 აპრილამდე ის მოქმედებს 2018 წლამდე ხოლო თუ გაცემული იყო მართვის მოწმობა 2006 წლის 1 აპრილის შემდეგ ავტომატურად მოქმედებს 2028 წლამდე ანუ ამ პერიოდამდე არაფრის გაკეთება არც ერთი მართვის მოწმობის მფლობელს არ უწევს შეცვლის შემთხვევაში მხოლოდ მობრძანდებიან მოიტანენ ფორმა A-ს ეგრეთ წოდებულ ჯანმრთელობის ცნობას და გამოცდის თეორიulis ისევე როგორც პრაქტიკული ჩაბარების გარეშე აიღებენ განახლებულ მართვის მოწმობას. ბაშა მეგობრებო. ყველა კითხვაზე პასუხია გასცემული, ყველა კითხვის ნიშანი მოხსნილია. მე დარწმუნებული ვარ ამაში და არ მგონია რომ კიდე გაგრძელდეს ეს საუბარი ალბათ. ბატონო თარ კიდე მოიგონით რამე რომ მიზეზი ქონდეს თქვენი მოპატიჟება. და ისე დავაბაჟოთ პარასკევს. პარასკევს? კაი აზრი შორის. ძალიან დიდი მადლობა თქვენ. მე ვლოცველოდებით მე ვაძეში. ორმოში როგორ არ უნდა ჩაარტყათ, ან თუ ჩაარტყათ როგორ უნდა ჩაარტყათ, საერთოდ რო არ ჩაარტყათ, როგორ არ იყოს ჯობია თუ ასე შემდეგ.